რუსეთი საქართველოში მომავალ ტურისტებს სახმელეთო საზღვრებს არ უხსნის. შეწყვეტილი პირდაპირი ავიამიმოსვლის ფონზე კი ალტერნატივა პრაქტიკულად არ არსებობს. ამ ფონზე სექტორის წარმომადგენლები ვარაუდობენ, რომ შეზღუდვა ქვეყნიდან, რომელზეც ტურისტული ნაკადების ფაქტობრივად მეხუთედი მოდიოდა პანდემიამდე, ტურიზმის აღდგენის დინამიკაზე მნიშვნელოვან ნეგატიურ გავლენას მოახდენს. მარიამ ჭედლიშვილი არკვევდა შეზღუდვის მიზეზებს. მარიამ, ვის შეუძლია რუსეთიდან სახმელეთო საზღვრის გადმოკვეთა, რატომ აფერხებს ჩრდილოელი მეზობელი საკუთარ მოქალაქეებს იმისთვის, რომ საქართველოში ჩამოვიდნენ, მაშინ როცა ადგილობრივი ტურიზმის სექტორი ელის, რომ სწორედ რუსეთიდან იქნება მნიშვნელოვანი ტურისტული ნაკადი, და როგორი მოლოდინი აქვთ ამ ფონზე ამ ადამიანებს, რომლებიც ტურისტულ სექტორში არიან დასაქმებული? ანა, რუსულ მედიაში გავრცელებული ინფორმაციით, რუსეთის მოქალაქეებს სახმელეთო საზღვრის გავლით საქართველოში მოგზაურობა მხოლოდ იმ შემთხვევაში შეუძლიათ, თუ ისინი ქვეყანაში სამკურნალოან დიპლომატიური მიზნით მოდიან, ან დაჰყავთ ისეთი ოჯახის წევრი, როგორიც მშობელი ან მეუღლეა. სხვა შემთხვევაში რუსეთის მოქალაქეებს სახმელეთო საზღვრის კვეთის უფლებას რუსული მხარე არ აძლევს. არადა მოქალაქეებს ამის შესახებ სათანადო ინფორმაციაც არ აქვთ და ხშირად უკვე საზღვარზე მოსულებს უწევთ უკან გაბრუნება. შეზღუდვის მიზეზი საკმაოდ ბუნდოვანია და ფორმალურად ის COVID რეგულაციებს უკავშირდება, თუმცა ტურიზმის სექტორის წარმომადგენლები საქართველოში ამბობენ, რომ რუსეთი მიზანმიმართულად ზღუდავს საკუთარ მოქალაქეებს, რათა მათ ადგილობრივ კურორტებზე დასვენება გადაწყვეტონ. ეს ცხადია ვარაუდია, თუმცა ფაქტია, რომ მოგზაურობის მსურველებს საკმაოდ ბევრი ბარიერის გადალახვა უწევთ, მით უმეტეს იმის გათვალისწინებით, რომ ორ ქვეყანას შორის პირდაპირი ავიამიმოსვლა არ არის და მსურველებს საქართველოში ფრენა მხოლოდ ერევნის გავლით შეუძლიათ, რაც მოგზაურობის ღირებულებას მნიშვნელოვნად ზრდის. ამიტომ ივნისსა და ივლისში სექტორის წარმომადგენლებს რუსეთიდან მინიმალური რაოდენობის ჩავშნები აქვთ. პირველი ეგარი პოლიტიკური გადაწყვეტილება და ნუ ეგ ცხადია ისედაც, მაგრამ მეორე, რაც მე ვფიქრობ ყოველ შემთხვევაში, არის ის, რომ რუსეთს აქვს თავისი კურორტები. არ უნდა რუსეთს რომ ფული გავიდეს ქვეყნიდან და ეგეც გასაგებია. რატომ უნდა გადმოუშვა ნაკეთ ტურისტებს, როცა ეს ტურისტი იძულებით დაისვენებს რუსეთის ტერიტორიაზე, რომელიც არის საკმაოდ დიდი, და დატოვებს იმპულს, რაც უნდა ჩამოედანა საქართველოში, რუსეთში. 2-3-5 ტურისტი შემოდის. ეგეთ რუსეთიდან ვიძახი თუ არა, ჩვეულებრივად შემოდიან, უკრაინა შემოდის, ბელორუსია შემოდის, აზერბაიჯანი. არა მხოლოდ რუსეთის ქვეყანაზე არის და რუსეთთან გახსნილ საზღვრებზე საუბარი, არამედ ზოგადად ჩვენს მეზობელ ქვეყნებთან, იმიტომ რომ აი სასტუმრო, რომლებსაც მართავდი შარშანაც და წელსაც, თუ შევადარებ შარშანწინაც, 2-5%-იანი დატვირთვა ისეც შიდა ტურიზმის ხარჯზე, ასე ვთქვათ. მაშინ როდესაც წინა წლებთან შედარებით დაახლოებით 40-45%-ზე ავდიოდის დატვირთვების, ეს სასტუმროები გულისხმობ განხურს, მესტიას და გუდაურს. მართალია, მაისიდან ქვეყანაში ტურიზმის აღდგენა ეტაპობრივად დაიწყო, თუმცა ანალიტიკოსების შეფასებით ზაფხულის სეზონისთვის აქტივობას მეტწილად მაინც მხოლოდ მეზობელი ქვეყნებიდან უნდა ველოდოთ. ამასთან, იმის გათვალისწინებით, რომ პანდემიამდე რუსეთიდან ჩამოსულ მოგზაურებზე ბაზრის თითქმის მეხუთედი მოდიოდა, სახმელეთო საზღვრის კვეთის შეზღუდვა აღდგენის დინამიკის მნიშვნელოვანი შემაფერხებელი ფაქტორი იქნება. რუსეთის ბაზრის წილი ანუ ყველაზე დიდია ზოგადად საქართველოს ტურიზმის სექტორში. თუ ვიზიტორებში ანუ დაახლოებით 17-18% უჭირავს, ანუ ეს უკვე ავიამიმოსვლის შეზღუდვის შემდეგ, ანუ შემოსავლებში ბევრად დიდი წილი, ანუ 20%-ზე მეტი წილი, ანუ მეხუთედი შეიძლება ითქვას საქართველოს ტურიზმის სექტორი მოდის რუსეთს და ანუ ეს დიდი დამოკიდებულება კიდე ერთხელ გახდა პრობლემა ჩვენთვის, რომ ანუ საკმაოდ დამოკიდებული ვართ ამ ბაზარზე, მოგწონს ეს თუ არ მოგწონს. შესაბამისად, ანუ ამ მოკლევადიან პერიოდში კვლავ დიდი წნეხი იქნება ჩვენთვის ის, რომ რაღაც შეზღუდვებია ამ მიმართულებით. ის ფაქტი, რომ 1 ივნისიდან უკვე სახმელეთო საზღვრებიც გაიხსნა, გვაძლევს ფრთხილი ოპტიმიზმის საფუძველს, რომ ნელ-ნელა შეიძლება აღდგენა დაიწყოს ტურიზმის სექტორში. აღდგენის დაწყებაში გულისხმობთ, ანუ დინამიკა წინათვესთან შედარებით გაუმჯობესებული იქნება ხოლმე, თორემ ბუნებრივია სრულ აღდგენაზე ჯერჯერობით საუბარი შეუძლებელია. შეგახსენებთ, საქართველომ სახმელეთო საზღვრები 1 ივნისიდან გახსნა, მათ შორის სხვა ქვეყნებთან ერთად რუსეთიდან მომავალი მოგზაურებისთვისაც, თუმცა სექტორის წარმომადგენლები ჯერჯერობით მაღალი აქტივობის შესახებ ვერ საუბრობენ. ტურიზმის ეროვნული ადმინისტრაციის მიერ გამოქვეყნებული მონაცემების მიხედვით კი წელს მაისში საქართველოში ტურისტული მიზნით საქართველოს 96502 ვიზიტორი ეწვია, რაც 2020 წლის ანალოგიურ პერიოდთან შედარებით 92%-ით გაზრდილი მაჩვენებელია. ეს იმის გათვალისწინებით, რომ წინა წლის მაისში
ჩვენში ქვეყანა ფაქტობრივად სრულად ჩაკეტილი იყო. 2019 წელთან შედარებით კი ამავე პერიოდში ჯამურად 93%-იანი კლება ფიქსირდება. ეს ყველაფერი რაოდენობრივად რომ წარმოვიდგინოთ, თუკი მაგალითად 2019 წლის მაისში რუსეთიდან 172000-ზე მეტი ტურისტი შემოვიდა, დღეს ეს მაჩვენებელი მხოლოდ 7000-ია, რაც თითქმის ორჯერ ჩამოუვარდება მაგალითად უკრაინიდან შემოსული ტურისტების რაოდენობას. ასე რომ ახლა ანალიტიკოსები პოსტპანდემიურ პერიოდში სექტორის წარმომადგენლებს ურჩევენ, რომ ბაზრების დივერსიფიცირებაზე მეტი აქცენტი გააკეთონ, რადგან უკვე მე რამდენად დავრწმუნდით, რომ რუსეთი ყველა მიმართულებით საკმაოდ არასანდო ეკონომიკური პარტნიორია.